ევანგელისტურ-ბაპტისტური ეკლესია კი მთავრობის მხრიდან შერჩევით დამოკიდებულებას ელაპარაკობს. ეპისკოპოს რუსუდან გოცირიძისთვის გაუგებარია, რატომ იხსნება შეზღუდვები მხოლოდ ახალ წელსა და მართლმადიდებლური შობის დღესასწაულზე, როდესაც ქვეყანაში სხვა რელიგიებისა და მრწამსის ადამიანებიც ცხოვრობენ. ის ამბობს, რომ ხელისუფლება იმავე შეცდომებს უშვებს, რაც პირველ ლოკდაუნზე დაუშვა. ევანგელისტურ-ბაპტისტური ეკლესია შობას 25 დეკემბერს აღნიშნავს. გააკეთა პრემიერმა განცხადება, სადაც ლაპარაკია ერთ სეკულარულ დღესასწაულზე, ახალ წელზე, რომელიც ყველას გვეხება, და ერთ რელიგიურ დღესასწაულზე, რომელიც ეხება მხოლოდ ერთი კონკრეტული რელიგიური თემის ერთ ნაწილზე. ჩვენ უკვე მესამე კვირაა, მსახურებები ისევ შევწყვიტეთ, როგორც კი 1100-და, რა ქვია, ყოველდღიური მაჩვენებელი. შობის დღესასწაული მრევლისთვის მაინც არ იქნებოდა, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ შობა და აღდგომა და, რა ქვია, ახალი წელი კოვიდმა არ იცის. აქ ლაპარაკი არის სახელმწიფოს მიდგომაზე.